კარატეციცი ხო თუ ბრაზილიური ჯიუჯიცუ ასე რომ მოიხილდით მეგობრებო მოწონილი ადგა მოკეთ შენი კონკურენტები პრაიმ ჰაუსში თუ გაგაბრაზებენ მე მგონი უნდა გიფრთხილდე ხო შენ საუბარში აღნიშნე რომ ძალადობის მცდელობის მსხვერპლიც იყავი იმიტომ ხوار მოემზადე ფიზიკურად რომ თავი დაგეცვათ იყო არ დამალავ რამოდენიმეჯერ ძალადობის მცდელობა მაგრამ ეს იყო ძალიან ახლო ადამიანისგან. ვაი. ვა. ძალიან ძვირი. ძალიან ძვირი. ოკეი. ძალიან ძვირი. და მაშინ ვიყავი 16 წლის. თქვი სადმე? პატარა იყავი და გეშინოდა. წლების მერე ვუთხარი დედას. ეს ამბავი მარტო გადალახული თუ არ ოჯახმა? კი, ძალიან ბევრი რამ აქვს მარტო გადალახული. ახლა პირველად ამბობ ამბავს. ასე საჯარხმა მაღლა დედა მიცის და რამოდენიმე ახლო მეგობარმა, რომლებსაც წლების შემდგომ უთხარი უკვე რომ გადავლახე. ძალიან დიდ ხავს ხარ შევდი ამას საკუთარ თავში. ოღონდ ანუ რამოდენიმე წელი არ მქონია თუნდაც ბიჭის მიმართ, აი გაპრანჭვის ან რაღაცის სურვილი არ მქონია. წლები, იცით რა არის ჩემი აზრით ამ პერიოდს ძალიან ქალების 90% გადის. და ძალიან მიხარია, რომ ამ თემაზე ასე ღიად დავიწყეთ საუბარი ქალებმა და ხმამაღლა და აღარ გვეშინია იმის თუ რა სიტყვის სოციუმი.